ჩვენი განაცემის ფინალური ბლოკი უკვე დაეთმობა ენერგეტიკას, ენერგო დამოუკიდებლობას, საინვესტიციო პოლიტიკას ამიმართულებით და მთელ რიგ პარამეტრებს, რამაც ჩვენ უნდა გაგვიყვანოს, როგორც ენერგო დამოუკიდებლობისკენ, ასევე ერთიან ჩამოყალიბებულ პოლიტიკაზე ენერგეტიკის მიმართულებით. ისე გენიშნა თუ არა ჩემო გიგა, რომელიც ისე გვევრუნდება პირდაპირ ეთერში, ანაკლიის პორტთან დაკავშირებითო, ჩამოყალიბების ჭელში არსებობს გარკვეული პრობლემები, ბატონმა გიორგი მახსენა და 100% თვეთანხმები. Თავრობა, ხო, ახლა 51% იქნება თავრობა აქ თანამონაწილე, რა საპროცენტო პორტფელით, ეკვიტი, რა იქნება, როგორ იქნება, ეს ალკე თემა რეალურად. ჩვენ ფაქტიურად განსაზღვრული არა გვაქვს ანაკლიის პორტის და ზოგადად ტვირთების დასაწყობების, აქიდან გატანის, ექსპორტირების, ინდუსტრიული ზონის გაკეთების. Am კუთხით არსებულ ჩარჩო მექანიზმებში უბრალოდ რა გვინდა? Anu, განსაზღვრული არა აქვს ეს ყველაფერი ქვეყანას. Ბუნდოვანებები იყო, ბატონმა გიორგი მახსენა. Ხო, anu, ის ძირითადად ტექნიკურ რეგლამენტს შეეხო ამ კუთხით, მაგრამ ტექნიკურ რეგლამენტამდე ჩვენ გვახსოვს ტენდერი, ხო? Როგორ ჩატარდა, რანაირად ჩატარდა? Რატო არავინ არსაუბრობს დღეს სატენდერო ჭრილში არსებულ გარკვეულ ნაკლოვანებებზე? Დღეს რო ლაპარაკობთ იმაზე, რომ საერთოდ არ გვაინტერესებს ვინ ვის წერილი გაუგზავნა და ვინ ვის რა პასუხი დაუბრუნა, ეს საერთოდ არ გვაინტერესებს, ჩვენ პერსონალებს საერთოდ არ ვეხებით. Ჩვენ გვაინტერესებს ის პროექტი, რაც ქვეყნისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ის, რომ ანაკლიის პორტის გაფეილება სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით, ეს მათ შორის ჩვენი ბრალიც არის, აი ჩვენი ბრალიც არის, ხო? ეს ფაქტია, იმიტომ რომ ჩვენ მივეცით გარკვეულ პოლიტიკურ წრეებს პოზიციან, ოპოზიციანად, რომ ჯამში ეს ყველაფერი პოლიტიკური ქულების ჩასაწერად გამოეყენებინათ. და იერიში მიეტანათ თუნდაც იგივე საბანკო მიმართულებაზე, მერე ხელისუფლებაზე, მერე ინვესტორზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბოლოოდ ჯამში დავრჩით ცარიელი ფურცლის ამარა. მოკლედ, ჩემი აზრი და შეფასება ესეთია, რომ საკითხის პოლიტიზირება ძალიან ძალიან ხშირ შემთხვევაში აფუჭებს ყველაფერს აბსოლუტურად. ყოველთვის აფუჭებს. არამხოლოდ ანაკლიის შემთხვევაში, ენერგეტიკულ მასშტაბურ ენერგეტიკულ პროექტებთან დაკავშირებითაც ყველა ცდილობს, რომ რაღაცა ხალხის ემოცია, გამოხატული ემოცია მიიწეროს მის პოლიტიკურ რაღაც პარტიებს. ყველაზე მაგ ამ შემთხვევაში ყველა ცდილობდა ერთი ორის გარდა. Ну, მოკლედ, გადავიდეთ, ბოდი, ჩვენ ენერგეტიკაზე და ვისაუბროთ, ჩვენ ძალიან ინტერესო სტუმარი ყავს გიორგი აბრამიშვილის, არის საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი, ვინც არ იცნობს გიორგის, ის არის რამოდენიმე კარგი ესეთი ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო პროექტის ხელმძღვანელი, აი მაგალითად ბოლოს 20 წელს სვანეთში 16 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა მას უკავშირდება და მის ძალისხმევას 12-14 წლებში იგი იყო ნამახვან ჰესის ამ პროექტის დირექტორის მოვალეობის ასრულებდა და ჩემი შეხედულებით ძირითადი მოსამზადებელი პროექტი და ძირითადი კვლევები სწორედ მის პერიოდში გაკეთდა. ხო, ნუ ბევრი სამუშაო აქვს გაწეული და ეს პროექტი გამხდარიყო ინვესტორებისთვის მიმზიდველი და სანამ გადავალთ კონკრეტულ პროექტებზე, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მე ძალიან დიდი ხანია მინდო და შენი მოწვევა უბრალოდ ვერ დავემთხვიეთ დროში, სანამ მასშტაბურ პროექტებზე გადავალთ, აუცილებლად მოდი მაყურებელს უთხრათ ორი სიტყვით: განახლებადი ენერგიის ასოციაციის მიერ დანახული საქართველოს რესურსი, განახლებადი ენერგიის, როგორც მზის არის ასევე ჰიდრო. ხო, განახლება და დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. ესე ხუმრობით ვიძახი ხოლმე, რომ ალბათ თუ სადღაც არის წილხვედრი ჩვენი ქვეყანა, ამ აგნაწილში არის ზუსტად აი განახლებადი ენერგიის რესურსი აქვს ნამდვილად ჭარბად ჩვენ ქვეყანას და ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია ძალიან, ალბათ ყველაზე სუფთა და ყველაზე მწვანე ენერგიის წყარო არის ჭარბად ჩვენ ქვეყანაში, ახლა რას ნიშნავს ჭარბად? ბოლო კვლევა ჰიდრორესურსების, რომელიც ყველაზე მეტი გვაქვს რა თქმა უნდა საქართველოში, ნორვეგიელებმა გააკეთეს, ნორვეგიის ენერგეტიკისა და კლიმატის დირექტორატმა, ანუ იქაურმა სამინისტრომ ესე თქვათ, 2020 წელს განაახლეს ეს კვლევა, რის მიხედვითაც იძახიან, რომ ჩვენ ქვეყანას ესე თქვათ ჯამურად უკვე აი აშენებულები დავაკლოთ 56 ტერავატ-საათის პოტენციალი აქვს. Ну, амас კიდე რომ გამოვაკლოთ ის სადგურები, რომელსაც თქვათ ინფრასტრუქტურა ჯერ არ არის მიყვანილი და საკმაოდ ძვირიშდება და ასევე დაცული ტერიტორიები, ჯამში ეს ციფრი ჩამოდის სადღაც 30 ტერავატამდე, რა. მაგრამ რეალურად ეს ახლა ეს ჯამში ეს 56 ტერავატი არ მთლიანად არის ასათვისებელი და ჩვენ ამ ციფს ვიღებთ ხოლმე როგორც პოტენციალს, სწორად ვინაიდან საკმაოდ ბევრი მაგალითი გვაქვს როგორც დაცულ ტერიტორიებში როგორ არიან მუშაობენ ჰიდროელექტროსადგურები ერთის ხრივ და ეს ფასიც ესე ვთქვათ საკმაოდ ესეთი შეფარდებითი თემა არის. ახლა ეს 2020 წელს იყო რომ რაღაცა ბენჩმარკი ესე ვთქვათ ზღვარი დაადეს 35 ცენტზე მეტი
romelis deba kilovati imas ar shevigvant, magram nu mogexsenebat ekha bazarze pasebi rogor midis magla da, ese tvkat ekonomikurat upro sheleba zuriani proektebis ganxilvas ki ghirdes dghesve da sabolo jamshi ratkonda infrastruktura iknebes gzebit u gadamsemi khazebit rom miulen mati ghirebulebats sxvebisas daitsas. Amitom robiangash 46 teravati, anu da goizqes dghemandeli chveni mokhmareba aris 14 teravati. Saidanat cer kidev ese tvkat importzevat ekha iknebes gazis kutkhit u pirdapir elektronikis kutkhit. Anu es nishnos imastan qvela aklevebis mikhedvit ჩვენი ესე თქვა მოხმარება 2030 წლისათვის აღაც 20 ტერავატამდე უნდა ავიდეს 2030-ში 20 21 22 ახ სხვადასხვა წყაროების სხვადასხვა ციფრებს ასახელებენ. ანუ ეს პროგნოზია, ხო? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რომ ავითვისოთ მარტო ჰიდრორესურსი მზეს და ქარს თავი დავანებოთ, ხო? სადაც ასევე აქვს პოტენციალი, რა თქმა უნდა, ნაკლები, მაგრამ ასევე აქვს პოტენციალი და ბევრად უფრო ესე თქვა განუვითარებელია მზის და ქარის ნაწილში, ჩვენი ესე თქვა ათვისების ნაწილი ჩვენ ქვეყანაში. ნიშნავს, რომ საკუთარ თავსაც დავაკმაყოფილებთ და კიდევ სულ ცოტა ერთი იმდენს უფრო მეცად შეგვიძლია რომ ექსპორტზე გავიტანოთ. Და ზუსტად აქ შემოდის ძალიან მნიშვნელოვანი ეს პროექტი, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორიაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და სტრატეგიული პროექტი იქნება, ზღვისქვეშა კაბელი, რომელიც დაგაკავშირებს ევროპასთან. პირველი ფიზიკური კავშირი იქნება ფაქტურად ევროკავშირთან, ხო? ანუ შუამავალი ქვეყნების გარეშე რა. თუნდაც ამ ფორმით და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ესე თქვა განახლებადი ენერგიის ექსპორტი გავიკეთოთ ევროპაში და ზუსტად ეგანას მაღაზე იყო საუბარი, რომ დანდენაც ახლა დავაში და ევროპული ქვეყნები ამას სტრატეგიულად უყურებენ, ალტერნატიული გზები გააჩინონ ენერგიის წყაროებზე ზოგადად, მაგრამ მათ შორის რა თქმა უნდა ყველაზე უფრო სასურველი არის განახლებადი ენერგიაზე. განახლებადი ენერგია ყოველთვის იყო ახლა პრიორიტეტების სიაში ევროპისთვის, მაგრამ განსაკუთრებით ახლა ამ რეგიონში რაც ხდება ახლა ამ მიმართულებით ეს ამ გიორგი, განახლებადი ენერგიაზე ჩვენ ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, ძალიან ბევრს მოვასწრებთ ამაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ დრო გვაქვს, რა თქმა უნდა, და შესაბამისად მე მინდა ფუნდამენტურ ძირეულ ჰიდროენერგეტიკის მიმართულებაზე ვისაუბროთ. შესაბამისად, ეხლა თქვენ ახსენეთ, რომ საქართველოს ნამდვილად წილხედრია ამ კუთხით, მაგრამ ნუ აშკარად ალბათ ღმერთი ამ კუთხით გაგვიწყრა. იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ჩვენ ძალიან ძალიან საგანგაშო სიტუაციებს ხედავთ. ეხლა ბევრი ერიდება ამაზე ლაპარაკს. მე და შენ ხშირად გვაქვს ხოლმე ამაზე პრივატული საუბარი, ბევრი ერიდება ამაზე საუბარს. გარკვეული მიზეზების გამო ბევრი ცოტა რაღაც ოპტიმისტურად არის განწყობილი, ბატონ დავით ნარმანი აგერ დღემდე გვეუბნება, რომ ჩვენ აუცილებლად მოვესწრებით მსხვილი ჰიდროენერგო პროექტების განხორციელებას, მაგრამ მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი, თარმით უმეტეს იმ მოცემულობით, ასე თუ გაგრძელდა რეალურად ქვეყანაში ყველაფერი და ჩვენ რეალურად ასეთი ინვესტორები უბრალოდ გავაქციეთ და გავაგდეთ ქვეყნიდან, არ განუსაზღვრეთ და არ განუსაზღვრეთ რეგლამენტში მე რა გვინდა, სად მიდის ელემენტარულად სახელმწიფო ენერგეტიკული საინვესტიციო პოზიციონირების კუთხით. ანუ რეალურად ძალიან მაგრად გავიჭედებით ბოდიში ამ სიტყვისთვის, თუ უკვე გაჭედილები არ ვართ. ამიტომაც მე მაინტერესებს ახლა აი ნამახვანი ახსენეთ და მართლა ახლა გიორგის მე შორიდან ვიცნობ და შესაბამისად გიორგის ბექგრაუნდი ამ კუთხით არის ძალიან მაღალი და შესაბამისად აი გიორგი კიდევ ერთხელ მინდა რომ თქვათ ამ შემთხვევაში რა მოხდა თუნდაც იგივე ნამახვანის შემთხვევაში. რა ხდება თუნდაც იგივე ნესკრას შემთხვევაში? თუმცა ნესკრაზე ყველაზე ოპტიმისტურად საუბრობენ. რა ხდება ხუდონის შემთხვევაში? მერე უკვე რა ხდება აქედან გამომდინარე იმ 50 ჰესის ჭრილში? რა ხდება 4 მეგავატიანი ხალხო, 4 მეგავატიანი პატარა ჰესების შემთხვევაში? ხადორი 1 და ხადორი 2 დღემდე ვერ დამივიწყებია ვერასდროს. რა ხდება? რა გვინდა საერთოდ? ვიცით. ხო, არ ვიცი ხა. რამდენად ამ კითხვის ადრესატი მე ვარ, მაგრამ არა, მე ანალიზი ჩემი, მე გეტყვით ბატონ, ხო, რა გვინდა? ჯვარი წერიათ რომ ამ კითხვის ადრესატი იყოს. არა, მე გეტყვით ხო, კი ბატონ, ჩემი გადმოსახედიდან სხვა ჩუს ეწეგან ვერ დავამთავრე, რაც მინდა ციფრებში მინდა და გადამეყვანა, ზუსტად მაკეთკენ მიყავდა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ პროექტის განხორციელება. ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა ენერგო უსაფრთხოება და ენერგო დამოკიდება ამაზე უკვე ვილაპარაკეთ არაერთხელ. ეკონომიკურადაც ხო, ანუ საუბარია ჩვენ რომ თეორიულად რომ ეს პოტენციალი ავითვისოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ და ეს ჰიდრორესურსი რომ ავითვისოთ, ეს ნიშნავს იმას, ციფრებში გადავიყვანოთ, აი შაშადელი იმპორტის ფასები რო ავიღოთ, ხო, თქვა 2030-ში რო ეგ იქნება დაუშვოთ, თუმცა ნამდვილად ბევრად მეტი იქნება. მაგრამ თქვა რომ დაუშვოთ და ახლობით ყოველ წელიწად ნიშნავს 10 მილიარდი ლარის შემოსავალს ჩვენ ქვეყანაში. აი დანაც მარტო გადასახადების კუთხით 2 მილიარდი პირდაპირ ბიუჯეტი სავა კიდე გადამცემი ტრანზიტის და ახლობით 1.7 მილიარდი ელექტროსისტემას და ასე. ანუ სერიოზულ შემოსავალს ნიშნავს ეს. დასახმების კოეფიციენტებს ნამდვილად იმოქმედებს. ხო, და რა თქმა უნდა, და ახლობით დათვლილი გვაქვს ჩვენ ახლა ესეც, რომ დაახლოებით ეს გაჩერჩერებული პროექტები ყველა რომ ამუშავდეს 20000 ადამიანი დასახლება შემდეგი 3-დან 5 წელიწადში ჭრილში. სადგევართ ახლა ჩვენ, ხო? ფაქტია, რომ სახელმწიფომ გამოიჩინა განსაკუთრებული ახლა ინტერესი და ყურადღება და ზუსტად ახლა მაგაზე წეგამ საუბრობდით მე და გიგა, რომ
ასე ვთქვათ, მისი ინტერესის გამოხატვის სფერო, ასე ვთქვათ, აქცენტი ნიშნავს იმას, რომ იძახის, რომ ჩვენ განვახორციელო და ჩვენ ვიქნებით, ასე ვთქვათ, ავიღებთ ელმავალის ფუნქციას ამ მსხვილ და სტრატეგიულ პროექტებში, როგორც იქნება. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში აქამდე იყო საუბარი ხუდონზე, შეიძლება ეხა მე აქტიურად მინდის მოლაპარაკებები კორეელ ინვესტორებთანაც ნენსკრაზე და ბოლოს, როგორც მოვისმინეთ ბატონი ლევან დავითაშვილისგან, რაღაც იამის ბოლოს უნდა საბოლოოდ გადაწყდეს ამ კორეელ ინვესტორებთან, გამოდის და აგზელებენ ისინი ამ პროექტს თუ არ აგზელებენ. ჩემი ღმერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გააგზელონ, იმიტომ რომ ნესკა საკმაოდ რთული და საკმაოდ ძვირადღირებული პროექტია, ანუ არ იქნება ისეთი მარტივი მან ინვესტორის მოზიდვა. ყველა სხვა სოციალურ პრობლემსო თავი დავანებოთ, ხო? ეხა ნამახვანი ეკონომიკურად ყველა საინტერესო პროექტი იყო ამ სამიდან რა ვიყოთ, ესე ვთქვათ, ფინანსურად რა. და ნესკა ალბათ ყველაზე ნაკლებად საინტერესოა და შუაში არის ხუდონი. შესაბამისად, ნესკისთვის ანუ ესეთი ძალიან საკმაოდ მასშტაბური ინვესტიციის განხორციელება მილიარდზე მეტის, მილიარდ 200 მილიონის და ესეთი დაბალი უკუგებით, როგორიც არის კორეული სახელმწიფო კომპანია, ამას ესე ვთქვათ, დაინტერესებული ქეივოთერსი ხო რა გააკეთოს, იქნება ძალიან რთული. და ამიტომ მეუსურებდი ჩემ ქვეყანას, რომ გააგზელონ ახლა მან, შეიძლება იყო იქ რაღაცები, რაც შეიძლება უკეთ გაკეთებულიყო, მაგრამ ამაზე უბრალოდ სამუშაოა და იმედი მაქვს, რომ გააგზელებენ და საბოლოო ჯამში, აი ეს შემდეგ უახლოეს წლებში ნახავთ ნესკას გაშვებს. და შეიძლება ხო ბატონ დავით ნარმანიას მეც არ ყარგა მაგ ოპტიმის, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 10 წელი ამ ბიზნესში ვარ და სამწუხაროდ ერთის დავიწყე, ასე ვთქვათ, ამ ბიზნესში მოღვაწეობა ნამახვანის პროექტით. სამწუხაროდ ისე ვიქავართ, ანუ დიდი პროექტი ისე ვიქავრი, ბევრად წინ არ წასულა, მაგრამ რა თქმა უნდა, ოპტიმის არ ყარგავთ, კიდევ ერთხელ აი ხაზი მინდა გავუშვა ამ აქცენტებს, რომელიც სახელმწიფომ გამოხატა, ასევე 2022 მნიშვნელოვანი წელი იყო, რომ ხელშეწყობის ინსტრუმენტი შემოიღო, ასე ვთქვათ, ახალი სახელმწიფომ დეკემბერში, 7 დეკემბრის დადგენილებით, რომლითაც ინვესტორებს ფაქტობრივად დაანახა, რომ კი დანამდვილებით არის ეს ჩემი ინტერესის სფერო, დანამდვილებით მინდა მე, ასე ვთქვათ, გვერდში დაგიდგეთ ერთის ხრივ, აი ხელშეწყობის ინსტრუმენტი ფინანსური CFD მექანიზმი, რომელიც მოგვეც შემოიღო, ხო, ფასაშურის ხოლობაზე და მეორე მხრივ, რომ მე თვითონ ვიქნები, ესე ვთქვათ, ელმავალის ფუნქციას შევასრულო. ეხლა რას ნიშნავს ეს ელმავალის ფუნქცია? რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორისთვის ასურველია ერთის მხრივ, რომ სახელმწიფოს ესეთი ინტერესი აქვს, იქნება ეს ბიუროკრატიის კუთხე თუ სხვა სოციალური პრობლემების მოგვარების კუთხე თუ ასე შემდეგ, რომ მას გვერდზე უდგა სახელმწიფო და ესე ვთქვათ, მისი ინტერესიც არის. არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით ზოგადად, არამედ კონკრეტული თქვა ფინანსური ინტერესიც არის, რომ ესე თვის პროექტი განხორციელოს. გიორგი, მოდი დაუბრუნდეთ კონკრეტულად ნამახვანის პროექტს, ხო, იმიტომ რომ ხედავთ განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რეგიონში ტარიფებს. ხედავთ, რომ თურქეთში 20 ცენტამდე ავარდა ტარიფი, ესე უცებ. ხო, ნამახვან ჰესთან დაკავშირებით მე თავიდან ბოლომდე ხელშეკრულებას არც ვიცნობ და ვერც წავიკითხავ, ჩემ სხვა ინტერესები მაქვს, ეკონომიკურ ნაწილში უფრო მაინტერესებს, მაგრამ ერთ კონკრეტულ ციფრზე მინდა ვისაუბროთ ახლა. 6 ცენტ ნახევარი ის იყო ხელშეკრულებაში ჩაწერილი, რაშიც უნდა ეყიდა სახელმწიფოს დენი, ელექტროენერგია. დღეს სოციალური დენი, რასაც ვეძახით 100 კილოვატამდე, დაახლოებით თბილისში 23 თეთრი არის. 6 ცენტ ნახევარი რო გადავიყვანოთ, ეხა აღარ დავიწყებ ამის გადაყვანას. აი ძალიან ბევრი აპელირება მიდიოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელშეკრულება იყო კაბალური. მე სხვა პუნქტებს არ ვეხები და არ შევდივარ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ შენ შეაფასე ეს, როგორც განახლებადი ენერგიის ასოციაციის ხელმძღვანელობა. 6 ცენტ ნახევარი 15 წლის განმავლობაში თუ სწორად მახსოვს, ხო? რეგიონთან შედარებით რა არის და ანუ ჩემი აზრით პირდაპირ გავაკეთებ კომენტირებას, რომ ეს იყო საჩუქარი. იმიტომ რომ ტენდენცია არის, ხო? ზრდის 2030 წელი ახსენე შენ და რა ვიცი ამ ტემპით რომ გამოვაკლოთ ომიც, რომ გამოვაკლოთ ეს კოვიდ პანდემიაც, გაზრდილი მოხმარებაც, ნუ სადღაც მინიმუმ 14-15 ცენტამდე შესაძლებელი ავიდეს. მე შეაფასე ეს ხელშეკრულებაში ჩადებული ეს ძალიან სწორი ანალიზია, გიგა, ჩვენ ამაზე არაერთხელ საუბრობდით მაშინაც, რომ 6.5 ცენტი დანამდვილებით ძალიან ხელსაყრელი ციფრია და ამას თუნდაც ის მეტყოლებდა, რომ ის ტენდერი, რომელიც ჩატარდა და რომელიც 26-მა კომპანიამ არ დავივიწყოთ მიიღო მონაწილეობა, შემდეგ ბიდერს ჰქონდა არა 6.6 ცენტი, არამედ 8.4 ცენტი. ანუ ძალიან დიდი სხვაობა იყო, ესე ვთქვათ, ამ ფასებში, ხო? და კი ბატონო, ჯერ მანამდეც უკვე იმპორტი ჩვენ არაერთხელ გაგვიხორციელები უფრო ფასად, მაგრამ ნუ ეხა შესაბამისად შაშან სადღაც 9 ცენტის, 9.5 ცენტის ფარგლებში იყო იმპორტის ფასი და ეს ფასი რა თქმა უნდა სულ გაიზრდება და გაიზრდება და სწორებზანე, აგერ თურქეთში უკვე
Celi ar gasul, abate tiruate, tiruate, sagat 80 centi spargleși mergeau spasi, da, Europa și sagat 80 centi spargleși mergeau spasi, nu gaci neharom, ca ca nașirom masaci, mare, ca sa șola bulda, ahlo, trovi. Anu, și sa mi se tki, ideul tău mi-a dat harom, este alien, ca sa grele pasi, hoda, tunda te ihat, stane na dulebit, dar tu nebuli ori, ahal, investor, rodusat ce mi-a dat, garda emisor, schua, romusat ce n-are hebi, schua cabalur, este tot muhlebs, dar tu nebuli ori, pe urat mi-a garantie smuit, ho, sahali investori, am șeculit gomarubi din gama din erde, imistorii din acest proiect, dar nahlaus, da, mi-a rus hul pena surateski, dar am dulebit, pe urat promagal, n-aș gauri basmuit. Tavirul da, nu pot să-i scot. Iton electronegii spas, schaneletrom, șeme materialul, te sa kithi, sam șenelul masalului spas, el zalien gazdile. Da, ahlub, toți doi atirumat procentari gazdile. Sad zovi spasi, betoni spasi, irkini spasi, mecanicuri. Electromecanicuri motocobilului spasi, dar nu așa șemnec. Anu, 300 sul, igive compania, rod autovot, igive tanhașiver, mua herheps, așa șemnec. Și să am zis, i danam dulebi te grearis rom, naciucari pasi, i-o ești centuiz, da, e șansi ga ușot, ce elma coi ganam helde. Ca să gebi, Gheorghe, au ținut un achit, hoan, sa hemți pom șețul la politica, dar am odin mi maștabur proiecte, ganat schadaro, ormuzda 30% ani contribuții, ce anu sa hemți pom politica, maștabur proiecte, pe ședare, bit, arare, apcolo, energetica, ze sau bar, oela mi martule, bit, șețul la. Ai, șeni șehe dulebit, este ramdenad muahten, sculileba, ciuens poziționileba, sa ai tașo și investorul, da, ai am situația și ai am moțemul dobit, ramdenad ce s-a zlebelia și ai leba oțnebe și gaudi, iar mara, enkas mă bruneba. Bolo albat sota martla. Amas, ყველაზე optimistul, optimistul ad gans cobelim te arubis arum ad genelit veverit khoda. Bolo albat sota martla stuli sa ketchi ikne ba samtsuharot imito rech chuen kvegos ara aks mams mishlo benka ikne ba amas tu sva kompania vits amas gana khurtsilebs ubralot rogos tkvi qela akhali investori damatebit ese tkvot garantiyes moitskhos da damatebit ghirebuleba da urzdeba es chuen kveqanas danamdulebit amas qali ar gaova da nu zalyan samtsuharo ro chuen kveqanas ai ese araperši utsos. Ai am tanhebis gadahta, ai am tlebis dakargo. Nu gasa gebie, ha, atoma tuturor, dar visi interesieră, ce-i nisakutai resurse, bi arau, tu sudai, gasa cu trebuie, se sculi proiecte, bi arau, hurtsildes, magazin, ha, ha, șef, cerde, vidam, am gonit, e isedai, se region, șcanitare, politica, zau, unde vii, natla, chance, visi interesi, ședis, zugadat, e negodamu, kide, buleba. Ce e heba, pirona, tu se ne kithuis, ho, ha, urmă, 30% anu, e cipri, mi ar gami ghia. Energetic proiecte pe care mi-am arătat. Maștabul proiecte pe care mi-am arătat. Ibaton, ho, anum, arvici, am dat mocata, e si kneba, e ha, ormul, tertmet zero, sami de sabă, rad cum unde investori, procesul pe trilih te bar, odi sa-ți mi-o se setcot, un cire soba, ako sa vise setcot akcije, bi sami se sami setcome, bi suplebis, magram zogă, da, drugo stau și agunșne, sakmo tu nici nu am aneda, sakmo tu pozitiv ratu cure, scoada investori, ima sro, sa ham cipo setcot, activ ratare chartul lui, da, tlien atare, se setcot, tana monacile, im proiecte sa romelic, ma nu na gana hurțil. Nu este nici noi singuri, sunt tavari riscabili, măguarebas, s-a hamțit pe iros, tavis, tavis. Deci, zalia nu știu. Da, am să rad comandă cu alte investitori, mi-e sa. Tu, cu ecanis cu trei dana, holio, și-o hedot, mi-e picro pro, x a dat, s-a hamțit pe șeul lui, romo, izito, scherzo, investiția, da, s-a cutare, se tocat buget, este anhebi, ar da, harzo, scho, ce obiero, rad comandă, scherzo, investiție, vii tu mete, sunt kibat, scherzo, investiție, ros, Enkas, mă brune, bis, optimism, special, da, gamo, ha, te imito, rom, tres, rom, bucure, electroenergie, spase, sta. Tendenție ai arbitra ai guli micuiva martla am excent nache var simitoro cuen sul arbitra ce mi anunci ca didi expertobit da mi targamovir ce magram orz elitza ci chef hedot cuen sa tunda ca cartul region si chef hedot energie spasebs da am o stilă biscuit hitet sa cum o serioziuli compania ei cuas compania talent de portfeli conda talent de portfeli conda scoate șoris are naclebi portfeli a cuse ca ganat suax este tine ca alții mașii vaccinem scoate șoris K-Waters, romelic aris Samsung-is mere neskras ganamakhortsielebeli kompania, sapartnero fondtan ertat, romelic aris Samsung-is mere kalibrit da kondicionit samkhret Koreashi meore kompania, da shesamamisit ai eseti magari kveqana vart, ai eseti investorebs zalyan martivat, ai ese vekcevit, rogor gekadrebat. Moglet, asta zalyan zainteresio diskusia, me zalyan ishvetat momismenia, didi maloba am blokis da organizebistvis giga. Dar e dumneavoastră, Gheorghe, s-a interesat să auzi, tu și media, dar le-aș fi rădit, nu-i ce e negația mea, tu mare. Mogle, negația mea, capitalul, cu etagem și dubeba, hoalam de, hoal zalia, asta e zalia, s-a interesat, gamoșe, ba gelit, vei ți armate budreschi, sunt rău, ce e, tu ești, ușa opți.